Δεში გადმოვინაცვლოთ ახლა სტუდიის ფორმატში, სადაც ბატონი მამუკა გიორგაძე გველოდება, სახალხო პარტიის ლიდერი. დიდი მადლობა ბატონ მამუკა სტუდიაში სტუმრობისთვის. თქვენ თუ არა ვის უნდა ვკითხო გამოხატვის ინფორმის შესახებ, რომელიც ახლა რუსთაველის გამზირზეა. მე ცოტა მეგულებად თქვენნაირად გამოცდილი პოლიტიკოსი, თქვენი შეფასებაა საინტერესო, რამდენად ჯდება კონსტიტუციურ ფორმებში პროტესტის ის ფორმა, რომელიც მივიღეთ დედაქალაქის ცენტრალურ გამზირზე და ფიქრობთ თუ არა რომ ხელისუფლება რომ ყოფილიყო უფრო მეტად ადეკვატური პროცესების მიმართ, საზოგადოების სურვილების მიმართ, საზოგადოების პოზიციის მიმართ, ჩვენ აღარ მივიღებდით დაძაბულ ვითარებას დედაქალაქის მთავარ გამზირზე. დიდი მადლობა. ჩვენი სახელმწიფოს რაობა ასახულია ერთ მოვლენაში, რომელიც უკავშირდება ექიმ ვაჟა გაფრინდაშვილის ეპიზოდს. როდესაც ვაჟა გაფრინდაშვილი დღეს დაკავებულია ცხინვალის იზოლატორში და ძირითადად მას აქვს აღენებული ბრალი, რომ უკანონოდ გადაკვეთა საზღვარი. ვაჟა გაფრინდაშვილი არ აღიარებს, რომ ეს საზღვარია. ქართული პოლიტიკა რატომ მივიდა აქამდე? თავის დროზე 2008 წელს მიხეილ სააკაშვილმა, უბრალოდ 2006-დან დაიწყო ეს პროცესი, შექმნა ეგრეთ წოდებული ცხინვალის დროებითი სამხრეთ ოსეთის მაპატია დროებითი ადმინისტრაცია და მაშინდელი ოკუპირებული თუ არაოკუპირებული ტერიტორიები, მათ შორის ახალგორი და ასე შემდეგ შეიყვანა და განსაზღვრა საზღვარი ყოფილი საქართველოში არ არსებულ ტერიტორიაზე და დაარქვა მას ყოფილი სამხრეთ ოსეთის ტერიტორია. 9 წელი გავიდა სააკაშვილის მმართველობიდან, 7 წელი ოცნების მმართველობიდან ეს კანონი ძალაშია და ჩვენს მოწინააღმდეგეებს აქვს შესაბამისად არგუმენტი, რომ თქვენს მიერ შექმნილ საზღვრებში ვაწესებთ ჩვენ ხაზებს. ახლა გინდა ამას ჩვენ საოკუპაციო ხაზი დაუძახოთ, გინდა არა, ამ ხნის განმავლობაში საკანონმდებლო ბაზა ჩვენ ისე გვაქვს, რომ რეალურად ქართული მხარე აღიარებს, რომ აქ არის რაღაც გარკვეული ნიშნულები. აი ეს არის უბედურება. ჩვენ დღეს გამოვდივართ და ყველა ჩვენგანი აღთოვანებული მისი გმირობით, მისი ვაჟკაცობით მოგითხოვთ ექიმი ვაჟა გაფრინდაშვილის განთავისუფლებას, მაგრამ არ ვსაუბრობთ იმაზე, რომ შევცვალოთ ეს კანონი. ვაჟა გაფრინდაშვილს დაუდგეთ გვერდი და ის თუ იძახის, რომ არ არის აქ საზღვარი და ჩვენ კანონმდებლობაში წერია, რომ აქ არის დროებითი, მაგრამ მაინც რაღაც საზღვარი, ყოველ შემთხვევაში თუნდაც ავტონომიურობის პრეტენზიის მქონე ტერიტორიასთან. ესე იგი ჩვენ ხელს უწყობთ ოკუპანტებს. და არც ოცნება, არც ნაცები ამას არ აკეთებენ, აი ამ არ ძამენ ამ ნაცებს. ახლა კანონში ცვლილებების შეტანის, ან თქვათ ახალი კანონის, ახალი საზღვრის დაწესების შესაძლებლობა რომ გქონდეს, უბრალოდ ასე რომ მოიქცეს ჩვენი საკანონმდებლო ორგანო, უფრო მეტად ხო არ გაამწვავებს ვითარებას. ეს პოსტფაქტუმ მოქმედება და არა პრევენცია. არ გაამწვავებს, ეს დღეს თუ არა ხვალ ჩვენ გასაკეთებელი გვაქვს, ეს უნდა გავაკეთოთ, აქეთკენ მოგვიწოდებს ჩვენ ცივილიზებული სამყარო, ყველა ჩვენი პარტნიორი, პირიქით კიდევ უფრო მეტად ჩვენ დავამკვიდრეთ ტერმინი არარსებული ტერიტორიის სახელწოდება სამხრეთ ოსეთი, ეს შედის ჩვენი ახალგაზრდების გონებაში და ნელ-ნელა ასე ჩვენ ხელს უწყებთ ტერს ოკუპაციაზე. ახლა ეს ასახავს დღეს რუსთაველზე მიმდინარე სიტუაციას. რომ როდესაც რაღაც საკითხზე, რაც არ უნდა მნიშვნელოვანი იყოს, ნაცები და ოცნება, სამწო სასიცოცხლო თითქოს ერთი შეხედვით არიან ერთმანეთზე წაკიდებული, რომ ბლოკირებას უკეთებენ შენობებს, მეორე ცდილობს რომ დააშინოს და სპეცნაზზე გამოიყვანოს. აი პოლიტიკურ საკითხში სამწუხაროდ ეს ადამიანები არიან ერთად და ხელისუფლების თუ გავლენის ბრძოლისათვის მოგვიწოდებს ერთი მხრივ ხელისუფლება, მეორე მხრივ ნაცები, რომ გადავნაწილდეთ ამას ბრძოლაში. აი ეს უნდა დასრულდეს. რომ იგივე ოცნება, რომელზედაც არის პასუხისმგებლობა. აი სალსახად უნდა ითქვას ყოველთვის ყველა ქვეყანაში პასუხისმგებლობა არის ხელისუფლებაზე. რაც არ უნდა ჩაიდინოს ოპოზიციამ, ან ოპოზიციად წოდებულმა პროვოკატორებმა, იმიტომ რომ ხელისუფლებას აქვს კონსტიტუციით მინიჭებული მხოლოდ და მხოლოდ უფლება ექსკლუზიურად გამოიყენოს ძალა
წესრიგის დასამყარებლად. სხვა ჩვენ არც ერთ მოქალაქეს ამის უფლება არ აქვს. ამიტომ ხელისუფლება ვალდებულია წესრიგის დაიცვას და პოლიტიკური პროცესის წარმართოს. პასუხისმგებლობა არის ხელისუფლებაზე და ხელისუფლება სპეკულირებს იმით, რომ საზოგადოება ნაცების მიმართ არის უარყოფითად განწყობილი, სპეკულირებს იმაზე, რომ რამდენი კაცი გამოიყვანა ნაცებმა და მთლიან საზოგადოებას ნაცების სახით სილას გვთავაზობს, რაც ერთხელ და სამუდამოდ უნდა დასრულდეს. აი დღევანდელ დღეს ჩვენ რაზე ვდაოთ? აი რა კამათი მიდის? რაზე მიდის კამათი? როდესაც იქ გაურკვევლებით იმისთვის რომ ეფექტები მოახდო, ქვიშა შეატანინებენ თუ არ შეატანინებენ, ბოკლომი თურმე პატარაა თუ გრძელი, დიდი. საკანონმდებლო პროცესი შეჩერებულია და დაიწყება თუ არა? ჩემი შეჩერებული რო იყო, რა კანონები მიიღეს იმისთან, რომ ქვია რომ ქვეყანას ეშველა. აი ეს სპეკულირება, რომ თურმე ახლა ამ წუთში არის გადასაწყვეტი ესა თუ ის კანონი, ეს ხო სპეკულაციაა. მთელი 7 წლის განმავლობაში არ მიგიღია შეკაიდება მიშველო არც ერთი ისეთი კანონი, რომელიც მეტნაკლებად ასახავდა დადებით ძვრებს მოსახლეობისათვის და ახლა რატო სპეკულირებ? თუნდაც როგორ გამოიქცა ეს ბატონო მამუკა ხელისუფლება იმ შემთხვევაში, როდესაც საკანონმდებლო ორგანო აქვს პოლიტიკური დაკეტილი. ასოციაციებიანი ხელისუფლება ყვენა ქვეყანაში ცდილობს შექმნას პლატფორმა იმისათვის, რომ პოლიტიკური ჯგუფების აზრთა შეჯერება მოხდეს. ყველა ქვეყანაში ხელისუფლება ცდილობს, რომ კი არ წავიდეს ხელოვნურ დაპირისპირებაზე, კი არ მოახდინოს პროვოცირება რაღაცეების, კი არ ვერ აღმოჩნდა ქართული ეცნება, ხო? სერიოზული დისკუსია გამართოს მნიშვნელოვან საკითხებზე, თავის გუნდის შიგნითაც კი არა, თუმცა სპექტრში. ეს არის დამღუპველი ქვეყნისთვის. ეს არის ქვეყნისთვის დამღუპველი, რომ როდესაც არ ქმნი საშუალებას იმისა, რომ ჯანსაღი პროცესი განვითარდეს და ხელს უწყობ ორპოლუსიან დაძაბულ გარემოს შექმნას, საზოგადოების პოლარიზებას და აი ამ ემოციურ ფონზე შენთვის საჭირო გადაწყვეტილებების მიღებას. აი როდესაც ხელისუფლება უკეთებს ამას ორგანიზებას, ბუნებრივია, რომ ისეთი გამოსტილი პროვოკატორები, როგორც ნაცმოძრაობას ყავს, ამით ისარგებლებენ და კიდევაც უნდა ისარგებლონ ჩვენში რომ დარჩეს რა, იმიტომ რომ მათი როლი ამ საქმეში ხო ეს არის. პირიქით, ყველანაირად ეწყობა ხელი, ერთი რუსთავი ორის მაგვიათ, მივიღეთ 3 რუსთავი 2. აი მარტივი თემა არის იმის ნაცვლად, რომ ის 39 მილიონი, რომელიც დავალიანება ჰქონდა, მოეთხოვათ პასუხი, პირიქით ჩამოწერეს ეს დავალიანება და ახლა 3 რუსთავი 2 ფუნქციონირებს სხვადასხვა ხუდის ქვეშ. ისევე როგორც მთელი ამ წლის განმავლობაში, რომ საარჩევნო პროცესთან დაკავშირებით, რატომ მარტო ნაცმოძრაობასთან არის ეს მსჯელობები? რატომ ფართო კონსენსუსის საგანი არ ხდება იგივე საარჩევნო კანონმდებლობის მიღება? საარჩევნო კანონმდებლობა ხო რა არის? ეს არის იმ თამაშის წესების დადგენა, რომელიც ჩვენ მოგცემს საშუალებას შევჯერდეთ იმაზე, რომ მომწონს თუ არ მომწონს 4 წლით ერთი ჯგუფი ადამიანებისა იღებს უფლებას მართოს ქვეყანა. და მე ვემორჩილები, იმიტომ რომ საზოგადოება მასე გადაწყვიტა. საზოგადოება გაიყვანეს თამაშიდან, პოლიტიკური სპექტრი გაიყვანეს თამაშიდან და შუა დაკრეფის პოლიტიკა წარმატებით ხორციელდება და შესაბამისად ეს ორი დომინანტი სუბიექტი ახდენს პოლარიზებას და ეს რო ხდებოდეს პირველად საქართველოში, ასეთი ჩვენ არ ვიქნებოდით ასე დადგმული. ეს მეოთხეჯერ, მეხუთეჯერ ხდება ჩემი პოლიტიკური ცხოვრების განმავლობაში. შემდეგ ვიღაცა შეიძლება ეს უკვე რა დაჭირდება გარე, ეს უკვე ნუყიერი ნიადაგია გარე ქვეყნის გარეთ ყოფის სპეცსამსახურების მუშაობისათვის. ერთი არასწორად ნათქვამს სიტყვამ, ერთმა თუნდაც შემთხვევითმა გასროლამ, ან მით უმეტეს ორგანიზებულმა გასროლამ. აქ შეიძლება ისი არისო სიტუაცია, რომ დიდხანს ვერ დავალაგოთ. ამავდროულად ეს რა პერიოდია, ამასაც უნდა გაუსვათ ხაზი. როდესაც ჩვენი რეგიონი არის მოქცეული მსოფლიო პოლიტიკის ერთ-ერთ მთავარ თეატრად. და აქ წყდება მსოფლიო პოლიტიკური საკითხები და თუნდაც ჩვენს გარშემო რადიუსში, რომ ავიღოთ 380 მეტრიან რადიუსში,
ჯერ ცხელი ფაზაა და ბრძოლები მიმდინარეობს და მეორე რომ ხდება გარდატეხი ცვლილებები ირანი, თურქეთის, არაბული ქვეყნების, სირიის თემა, იქით ჩვენს ქვეყანაში საგარეო ფაქტორებზე არასდროს არ რჩება, იმიტომ რომ აქ გასაყოფია ჯერ ხელისუფლება და სავარძელი ხელისუფლებაში. ბატონო, აი ბოდიშეთ აქ იმიტომ არის სწორედ ვითომ ხელისუფლებისთვის ბრძოლა, რომ არ ვიფიქროთ სხვა ფაქტორებზე, არ ვიფიქროთ საგარეო ფაქტორებზე, არ ვიფიქროთ საქართველოს ფუნქციაზე და როლზე რეგიონში, არ ვიფიქროთ მოსახლეობის კეთილდღეობის ამაღლებაზე. დღეს როდესაც ოცნება მოიხსნა პასუხისმგებლობა მოსახლეობაზე, ლარზე, ეკონომიკაზე და მისი მთავარი საზოგადოებას უსახავს, რომ მთავარი მტერი არის ის, ვინც რუსთაველს და ბოქლომს კიდევს კარებზე. აი ეს არის მთავარი პრობლემა, რომ ეს არის ხელოვნური დაპირისპირება. ეს არ არის ეთნიკიდან გამოწვეული დაპირისპირება. ეს არ არის ისეთი თემა, აი აპელირებენ იმაზე, რომ კიგენაცვალ სახალხო პარტია ყოველთვის ითხოვდა პროპორციულ არჩევნებს, მაგრამ ის ხალხი აპროტესტებს დღეს, რომელიც ამას ეწინააღმდეგებოდა. ეს ერთი და რაც მთავარია, არა მარტო პოლიტიკური თემებია გადაფარული, არამედ თვითონ საარჩევნო კანონმდებლობის შიგნით არსებული მომენტები. იგივე ამომრჩეველთა სია, იგივე საქართველოს გასული მოქალაქეების მდგომარეობა, რომელ სიაში უნდა იყოს. ასევე მარტივი, აი ეშმაკი დეტალებშია რო არის ნათქვამი. აი ესეთი დეტალებია ჩადებული ამ საარჩევნო კანონმდებლობაში. საარჩევნო ადმინისტრაციის დაკომპლექტების საშინელი წესი კი ბატონო. აი თუნდაც ის ფაქტი, სამი ფაქტი იყო ჩვენაც ვიცით, უკანონო პირადობის მოწმობების ჩვენ არ ვიცით ვინ დაისაჯა, რატომ დაისაჯა ის პირადობის დამადასტურებელი მოწმობები ძალაშია, არ არის ძალაში, ვის ხელშია, როგორ არის. აი ეს ყოველივე იფარება იმით, რომ ჩვენ ვსჯელობ ეს მოდელი თუ ის მოდელი და მიდივართ იქამდე, რომ ის რაც ახლა ხდება ჩვენს პოლიტიკურ ცხოვრებაში არის ერთი სცენარი, რომლის მონაწილეების ნებით ან უნებლიეთ ყველანი ერთად აღმოჩნდა. სამწუხაროდ და ჩვენ აღმოჩნდით, ჩვენ როდესაც იგივე თუნდაც ეს იქნებოდა გამსახურდიას პერიოდი, ეს იქნებოდა შევანაძის პერიოდი, კომუნისტების პერიოდი, სააკაშვილის პერიოდი თუ ივანიშვილის პერიოდი, ჯანსაღი სამოქალაქო სივრცე ყოველთვის აპროტესტებდა ამ პროცესს. მაგრამ შემდეგ დრამატული სპექტაკლი შემოდიოდა, ამ სპექტაკლი მიემართებოდა იგივე რომ ყველა ერთის წინააღმდეგ წადი და დგებოდა ასე, ოღონდ ეს წავიდეს და ვინც გინდა ის მოვიდეს და ვინც გინდა ის მოვიდეს, ის როგორც წესი იყო უარესი. და ჩვენ გვიწევდა, ჩვენ ბოლოს და ბოლოს, რუსთაველზე წყდება სამწუხაროდ მსგავსი პროცესები და გვიწევდა, როგორც არ გინდა გიწევს ამ პროცესებში ყოფნა. აი დავუშვათ როგორი დღესაც ახლა გუშინ რამოდენიმე ჯგუფი შეიკრება რუსთაველზე, შეიკრება ერთმანეთის გვერდით იყო 50 მეტრის ყვაობა, დავუშვათ სახალხო პარტია იქნებოდა, იქით პატრიოტულ ალიანსს ჰქონდა აქცია ჩვენ შორის შუაში, ის ლელო იდგა, იქიდან ჩამოიარეს ევრონაცების შემადგენლობა, მეორე მხრიდან მოდიოდა ქოცების, რა ქვია, ნაცების მდგომარეობა, კოლონა. ორი სხვადასხვა ორი ლოკაცია იყო, ორი დიდი აქცია იყო, მაგრამ თითოეული ამ პოლიტიკურ ჯგუფებს თავთავისი ლოკაცია ჰქონდათ, რომელიც ნაწილდებოდა ან ერთიანი მიმართულებით, ან მეორე მიმართულებით, ჩვენ დავჭით შუაში ჩვენ ადგილზე, სადაც ვიდექით რა და ჩვენი პოზიცია გამოვხატეთ. აი ეს ყოველივე საბოლოო ჯამში მიგვიყვანს იქამდე, რომ შესაძლებელია ან სამოქალაქო დაპირისპირებაში გადაიზარდოს, ან ხელისუფლებამ ისეთი კანონები მიიღოს, რომელიც გამოსწორებას უკვე ძალიან რთული იქნება. ჩვენ ვართ არჩევანის წინაშე. აი რა გავაკეთოთ? ჩვეულებრივ იმ ადამიანებმა, რომელმაც ვიცით ეს ყოველივე და როგორ ან თავაზობენ რა ალტერნატივას. ყველა ჯანსაღ პოლიტიკურ სპექტრს თავაზობენ, რომ ან გაჩუნდი და აცალენ თავრობას, გაანადგუროს ნაცები და მიიღოს ნებისმიერი ის კანონი, რომელიც მას სურს, ან თავაზობენ დადექით ჩვენთვის მიუღებელი ადამიანების გვერდით, ემოციური ფონი აზარდეთ, დრამატიზება მოახდინეთ მოვლენების და მოდი დავამხოთ ხელისუფლებამ და მე ვინც მოვა, იმას მოვთხოვოთ პასუხი. აი წამები გრჩება ეთერის დასრულებამდე, რა ვქნათ მაშინ ბატონო, აი გამოსავალი არის. კი ბატონო, არ ვდგებით ნაციონალური მოძრაობის გვერდით, გასაგებია, მისაღებია, არ თქვათ ვუჭერთ მხარს ქართულ ოცნებას და მიუღებელია მისი თქვათ აი ეს პოლიტიკური თამაში. რა უნდა ქნას მოსახლეობამ, რომელსაც აქვს პროტესტის გრძნობა? ისე უნდა შეიზღუდოს
ოცნების ქმედებები, რომ ამან არ დაასხას ამ ნაცების წისქვილს წყალი. ამისთვის არის საჭირო არ აკეთებს ხელისუფლება აი იმ პლატფორმას, რომელიც სხვადასხვა სახალხო პარტიამაც გააკეთა განცხადება და იდენტური იყო ამერიკის საელჩოს და ევროპასთან. ჩვენ გავაკეთოთ. ჩვენ ჯანსაღმა პოლიტიკურმა სპექტრმა ჩვენ გავაკეთოთ ეს პლატფორმა. ჩვენ შევიკრიბოთ დანარჩენები ერთად და ის თამაშის წესების დამკვიდრება დავიწყოთ, რომელიც აიძულებს ამ ორ დაპირისპირებულ მხარეს საზოგადოების გვერდით დადგეს. ან და ჩამოცილდეს პოლიტიკურ ცხოვრებას. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. მამუკა გიორგაძე, სახალხო პარტიის ლიდერი საუბრობდა ობიექტივის დღის სტუდიის დასკვნით ნაწილში. ჟურნალისტი ან კიკნაძე უცხობოდი გადაცემას. მადლობა მაყურებელ სამსმენელს, რომელიც მთელი საათის განმავლობაში იყო ჩვენთან ერთად. ნახვამდის.